მოგესალმებით, ჩემო კარგებო. დაიწყო ახალი დღე, დაიწყო ახალი კვირა. და მინდა შემოგთავაზოთ დღეს ასეთ თემაზე. ოშო ძენ დაროს გაშლა. თქვენი იღბლიანი, დღის იღბლიანი არგანები. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ყოველდღიურად აი ასეთი ინფორმაციები. და პროგნოზები, თქვენა პროგნოზები და ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, რომელიც ძალიან დაგეხმარებათ. მაშ ასე. ესე იგი, წინაშია ოშო ძენ ტარო და რამდენიმე წუთში თქვენ გეცოდინებათ დღის იღბლიანი არკანები. თუ როგორ მოიქცეთ, რაში გაგიმართლებთ, რა წყალქვეშა დინებები იქნება მთელი დღის განმავლობაში, ნახოთება დღის იღბლიანი არკანები. ამ იღბლიან არკანებში მოიაზრება გაფრთხილებაც. შეიძლება ნეგატიური არკანი იყოს და ისიც იღბლიანი არკანია, თქვენ წარმოიდგინეთ. ის იქნება თქვენი გაფრთხილება თქვენთვის. წინაშია ოშო ძენ ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება მართლაც ძალიან საინტერესო და საჭირო ინფორმაცია მოვიდეს თქვენთვის. ვერ შეგვირდებით, რომ ყველაზე რეზონირდება, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. მაგრამ ვის სიტუაციასთანაც უფრო ახლოს იქნება ეს ინფორმაცია, თქვენ თვითონ მიხვდებით. შეიძლება ვიღაცას აბსურდად მოიჩვენოს, იმდენად უცხო იყოს ეს ინფორმაცია. შეიძლება ვიღაცისთვის ძალიან ახლოს იყოს და სწორედ მათვის არის, მათვის იქნება აი ეს პროგნოზი და ეს ინფორმაცია. ესე იგი, დღის იღბლიანი არკანები. რა მიმართულებით გაგიმართლებთ? რაში უნდა იყოთ ფრთხილად? აბა ვნახოთ. სულ ამოვიღებ ხუთ არკანს. ეს იქნება დღის ხუთი არკანი და ვნახოთ აბა. დღის ხუთი არკანი. აი ესე. პირველი. თქვენი ცხოვრება დახუნძლულია პრობლემებით და აქ ამუშავდება ორგანიზმის დაცვის მექანიზმი, რომ ძლიერი სტრესი არ მიიღოთ. ამჯობინებთ, რომ სიმშვიდე შეინარჩუნოთ. ვისაც აქვს მედიტაციის ცოდნა, მედიტაციას მიმართავს, ან ლოცულობს, ლოცვებს კითხულობს, მოშვება მოდუნებას აკეთებს, რელაქსაციას აკეთებს. ეს აუცილებელია თქვენთვის, თქვენი გონების და თქვენი ემოციების და თქვენი სულიერი გადარჩენისთვის, რომ არ გამოიფიტოთ. ნახოთ მეორე. თქვენ ხედავთ მშვენიერ გამოსავალს, მშვენიერ კი არა, აი ბწყინვალე, ერთი და განუმეორებელი გამოსავალი გამოჩდება თქვენთვის. შეიძლება ითქვას, რომ აი ამ გამოსავალს თქვენ აღმოაჩენთ სწორედ აი ამ თვით მიგნებიდან და აი ამ სარელაქსაციო აი წუთები თუ რაც იქნება მომენტების მერე, რელაქსაციის მერე მიაგნებთ აი ამ რაღაცა გამოსავალს, რომელიც არის ერთადერთი და განუმეორებელი. შეგახსენებთ, ეს არის დღის პროგნოზი. ამ პროგნოზში შეიძლება მოიაზრებოდეს არა მარტო მომავალი ცხოვრებაც, აი შემდეგი, რაც გაგრძელდება ამის მერე. შემდეგ ვიღაცა დგას თქვენ საქმიანობაში, თქვენ წილში, ასე ვთქვათ, წილში.
შეიძლება ენერგო ვამპირი იყოს თქვენ ცხოვრებაში, რომელიც გართმევთ აი ამ ენერგიას, გესმით? თუ თქვენ ამ ენერგიას თქვენ თვითონ არ გაუფრთხილდით, მაშინ ვემუქრებათ გამოფიტვა. შეიძლება მეორე მნიშვნელობითაც ავიკითხოთ, შეიძლება ვიღაცა უყურებს თქვენს ფინანსებს, თქვენ შემოსავლებს, ვიღაცა არის ჩასაფრებული და ვიღაცა გცინცლავთ აი ამ თანხებს, ამ ფინანსებს. ეს მეორე ვარიანტი. აბა მესამე ვარი, ესა მეოთხე არკანი, მეოთხე არკანი. თქვენ ვცდილობთ, რომ დაასრულოთ ეს ყველაფერი. და რამდენად არის პერსპექტივა, აბა რამდენად გაქვთ პერსპექტივა თქვენ ამ სიტუაციის დასრულების, თუმცა გამოსავალი უკვე ჩანს, აბა პერსპექტივა დასრულების, გამოცდილება. გამოცდილება, შესანიშნავ გამოცდილებას ღებულობთ თქვენ ამ სიტუაციიდან. და ვიცით, არა მარტო გამოცდილებას, ენერგიითაც ივსებით, იმიტომ რომ ეს უკვე თვითგადარჩენის მექანიზმი ირთვება. გესმით, თვით გადარჩენის თქვენ იცავთ თქვენ საკუთარ თავს. და მეოთხე, შვენიერია თქვენ გეხმარებათ სამყარო. გეხმარებათ სამყარო, ჩემო კარგო, აი ნახეთ. გეხმარებათ სამყარო, სამყარო თქვენს გვერდითა, აი ამ რთულ სიტუაციაში. და მოდით აბა ვნახოთ, ლენორმანი რას გთავაზობთ თქვენ პირადად. ვინც ახლა მიყურებთ მე აი ამ რთულ სიტუაციაში, რომელიც იმყოფებით, ლენორმანს რა ირგვლიანი არკანი აქვს თქვენთვის? აი როგორც იტყვიან, დღის ირგვლიანი არკანი მხოლოდ ერთ არკანს ამოვიღებ, მხოლოდ ერთ არკანს. ჩვენი კეთილი ლენორმანი, ვნახოთ აბა რა ირგვლიან არკანს გამოიმეტებს თქვენთვის, როგორც დღის იხვლიანი არკანი. მოხდა აჩეხვა თქვენ თვალწინ და ვნახოთ აბა დღის იხვლიანი არკანი რითი გაფრთხილებთ, რაში გელოდებათ წარმატება, რა მოიჩქარის თქვენკენ, რაზე უნდა იყოთ ფრთხილად, რატო უნდა იყოთ ფრთხილად, რის მიმართ? აბა ვნახოთ. რაღაცა სასიხარულო მესიჯს ელოდებით და მოვა ეს მესიჯი, ვნახოთ რა სახის იქნება ეს მესიჯი. აი ნახეთ, თქვენი დიდი სიხარული ჩანს, თქვენი დიდი სიხარული. ეს მესიჯი თქვენი მეგობრისგან, შეიძლება თქვენი პარტნიორისგან, რაც მოგიტანთ დიდ სიხარულს. ბავშვივით გიხარიათ პირდაპირ თქვენ სუფთასულის ადამიანს. აი ეს არის დღის იხვლიანი არკანი ინფორმაცია ლენორმანისაგან. ესე იგი, ჩვენ დღეს გავშალეთ ორი დასტა, ოშო ცენტარო და ლენორმანი. მოგეწოდათ თქვენ დღის იღბლიანი არკანები. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი მოკლე გაშლა, მოკლე დაროს გაშლა და მოგაწოდეთ ესე იგი დღის იღბლიანი არკანები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ხართ შეიარაღებული და გაფრთხილებული. იმედია მოგეწონათ ინფორმაცია, მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ნორმალური ინფორმაცია იყო. და ლაიქეთ ვიდეო, ეს მადლიერება აუცილებელი იქნება როგორც თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღებისთვის, აგრეთვე ტაროსთვის და ტაროს სამყაროსთვის და ჩემთვისაც რა თქმა უნდა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, წარმატება და აი რა ვიცი, ყველაფერი კარგი პირად ცხოვრებაში გამარჯვება. ისე იყავით, როგორც აი თქვენს გულს გაეხარდება. და ისე უნდა გითხრათ, რომ ბედს არა ტარო კი არ წყვეტს, არამედ ისევ ჩვენ თვითონ. ჩვენ თვითონ ვქმნით ჩვენს ცხოვრებას. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, როგორც დიდმა ჩარლი ჩაპლინმა დაგვიტოვა ეს შესანიშნავი სიტყვები. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, როგორც წარმართავთ ჩვენს ცხოვრებას, აი ესე
ისე იქნება და ისე ვიქნებით. მართალია, სხვა ადამიანების ხელიც ურევია ჩვენი ცხოვრების აწეწვაში და არევ-დარევაში, მაგრამ მაინც ჩვენი წილი მნიშვნელოვანია ჩვენი ცხოვრების აი სწორად წარმართვაში. ასე რომ გისურვებთ შემოკარგებო ცხოვრების სწორად სწორი ნაბიჯების გადადგმას და სწორად წარმართვას. მინდა გისურვოთ კიდევ ერთხელ წარმატება, ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.